მადლობა მინდა გადაგიხადო, იმიტომ რომ საოცარი ადამიანია. როგორ ნახულობს ამ დროს, რომ ამდენი სიკეთე გააკეთოს და ამდენი ადამიანი გააბედნიეროს? ბევრი არაფერი განმიკეთებია და რამე სასწაული არ შემიძლია და არ იყო საჭირო ეს ყველაფერი. უბრალოდ მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ ბავშვებისთვის მოგველოცა დღევანდელი დღე. ეს იყო და ეს ვოქი და მხოლოდ. და ამ რეალობაში გქონდეს ამ ყველაფრის ენერგია, ოდანი, განწყობა, პასუხისმგებლობა პირველ რიგში, აი ამ სუფთა დაფა ტაბულა რაზა ბავშვებს და აზიარო ის რაც უნდა აზიაროთ, ამისთვის ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. ბედნიერი ახალი წელი და სიყვარული სულ ყველგან აქ, ამის იქით, ერთმანეთში, ქვეყანაში და ყველგან. სიყვარული გადაგვარჩეს. მე უფრო მორიგები ვარ, მოწოდე ყველას მოვესალმები, გილოცავთ ჯანდეშობა ახალ წელს და მივესალმები თვითონ თქვენთანგანს, ვინც აქ იმყოფება, მივესალმები ჩვენ სტუმარს, საპატიო სტუმარს ვუწოდებ ხათუნა ქარაია, რეჯო კალაბრიის საკვირაო სკოლის წარმომადგენელი, წინ არის ეს თქვენი დამსახურება ბარიდან რეჯო კალაბრიაში, აი ამხელა სვლა და გისურვებთ წინსვლას, კი მიყვარხართ ყველანი, მივესალმები საკონსულოს წარმომადგენლობას და აი ესე ერთობით გაგვეტანოს უცხოეთის ცის ქვეშ ქართველებს ერთმანეთი. აი ამას გისურვებთ 2025 წლის დამდეგს. დიდი მადლობა ქალბატონ ცინარის მოწვევისათვის და დიდი მადლობა ქალბატონ ხათუნა ქარაიას. ძალიან დიდი მადლობა ირმა. ყველას აბსოლუტურად მარტა, შეიძლება ვინმე სახელი გამომშვეს, მაგრამ გულითად მადლობას მოგახსენებთ ყველას. დიდი მადლობა. მოგილოცავთ პირველ რიგში დამდეგ შობა ახალ წელს იმას, რასაც ჩვენ ვზენავთ საქართველოში, ცინარი გეყოვლი და სულით გილოცავ. ამ წინსვლას ახალ, ეს იყო შენი მოწოდება. თავიდანვე შენ ხარ მოწოდებით პედაგოგი. შენი დამსახურება ის, რომ ეს საქმე ბოლომდე მიიყვანე. გილოცავ ჩემო ძვირფასო, გულოცავ ყველა შენ პატარას, მათ მშობლებს და რაც მთავარია, ამდენ პედაგოგს, რომლებმაც ამხელა შრომა ჩასდეს და ეს ლამაზი საღამო გვაჩუქეს ყველას. ახ მართლა პატარა საქართველოა. გილოცავთ, იბედნიერეთ და იხარეთ. მადლობა თქვენ. შეუძლებელია თვალზე ცრემლი არ მოხვდგომოდა ამ საღამოს. ეს იყო უზომო დიდი ქართული სულის ამ პატარა ბავშვებიდან დემონსტრაცია, ასე ვიტყოდი. ეს იყო წარმოუდგენლად ემოციური. თავისი კაცი ადამიანი ტვერის უბის მელოდიიდან, სადაც სულიერება ძალიან კარგად ჩანს და ამ პატარა ბავშვებმა ისე ითამაშეს და ისე განახორციელეს ეს, რომ პირველ რიგში გილოცავთ ახალ 2026 წელს. ეს წელი ყოფილიყოს დიდი იმედების, სიხარულის, ერთმანეთის სიყვარულის და გაერთიანების წელი. და მალე ყველანი ერთად დავბრუნებულიყავით ჩვენ სამშობლოში. აქ არიან ციმციმა ვარსკვლავები. დღეს ჩვენ აქ გვაქვს პატარა საქართველო და მადლობა თქვენ, მადლობა თითოეულ თქვენგანს, პედაგოგებს, მშობლებს, რომლებიც დაუზარებლად არიან და მოყავთ ბავშვები სკოლაში და ქალბატონო ცინარ გავაჟღერო? საზოგადოება ტყეშაველმა, ერთობლივად მე და საზოგადოება ტყეშაველმა საბავშვო სკოლას საშობაო საჩუქარი გაუკეთეთ და წიგნები გამოუგზავნეთ, ამანათი ალბათ ამ მომავალ კვირაში ჩამოგივა.